გრძელდება საქართველოს მოქალაქეების არჩევანის დასაცავად უპრეცედენტო საერთაშორისო მხარდაჭერა. Ის რომ ენტონი ბლინკენმა განაცხადა, რომ ითხოვენ საერთაშორისო გამოძიებას საქართველოში ჩატარებულ არჩევნებთან დაკავშირებით, სწორედ ჩვენი შედეგების გასარკვევად და გადასამოწმებლად არის საჭირო. Იმიტომ რომ დღეს სადავო ნამდვილად არ არის ის, რომ 2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნები ტექნოლოგიური მანიპულაციების და მასობრივი გაყალბების პირობებში ჩატარდა. Თუმცა საკმარისი არ არის ბუნებრივია საერთაშორისო მხარდაჭერა. Მნიშვნელოვანია, რომ გუშინდელი აქციის მონაწილეებთან ერთად და საქართველოს იმ მოქალაქეებთან ერთად, ვინც გუშინ ვერ მოვიდა აქციაზე, იმიტომ რომ არ იყო თბილისში ან ასე ვერ შეძლო, დავიწყოთ კამპანია სახელწოდებით „გადაამოწმე შენი თავი სადმე ეცი ხმა“. ამისათვის ეს რო გავაკეთოთ, აუცილებელია ცენტრალურ საარჩევნო კომისიას მოვთხოვოთ და ვითხოვთ. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მყისიერად მოახდინოს ვებგვერდის ადაპტირება და შექმნას არჩევნებში მონაწილე ამომრჩეველთა ბაზა იმისათვის, რომ ამომრჩეველს მიეცეს შესაძლებლობა გადაამოწმოს საკუთარი თავი არჩევნებზე მომსვლელთა ამომრჩეველთა სიაში. ეს ნიშნავს, რომ ამომრჩეველს და საქართველოს მოქალაქეს უნდა შეეძლოს შევიდეს და შეამოწმოს თვითონ, რომ იყო მისული არჩევნებზე და ხელი მოაწერა აი იმ სიაში ის არის თუ არა დადასტურებულად. ასეთი პროგრამული უზრუნველყოფა ცენტრალური საარჩევნო კომისიის მხრიდან ერთის მხრივ უზრუნველყოფს იმას, რომ ამომრჩევლის მიერ მისინების გამოვლენის დადასტურების შესაძლებლობა ჰქონდეს ამომრჩეველს და დარწმუნდეს, რომ მისი ხმა არ დაკარგულა ან მის ნაცვლად ხმა სხვას არ მიუცია, და მეორეს მხრივ დაარწმუნებს ამომრჩეველს, რომ სხვის მიერ არ გაყალბებულა მისი ხმა. Და თუ ხელისუფლება თვლის და ამტკიცებს იმას, რომ გაყალბებებს ადგილი არ ქონია და ტექნოლოგიურ მანიპულაციებს ადგილი არ ქონია, მას შეუძლია შექმნას ასეთი ბაზა დაუყოვნებლივ და დაიბრუნოს საქართველოს მოქალაქეების ნდობას. და თუ ის არ შექმნის ასეთ ბაზას, ეს ნიშნავს, რომ მას ეშინია საქართველოს მოქალაქეების, იმიტომ რომ ისინი შეამოწმებენ რეალურ შედეგებს.